12 metrian საწნახელში 7 ტონა ყურძენი დაიწურა თბილისობის მთავარი და ტრადიციული ცერემონია რევაზ ლაღიძის ნობილი სიმღერა თბილისოს თანხლები დაიწყო. ყურძენი დღეს ქალაქის მერმა საკრებულოს თავმჯდომარემ და პარლამენტის თავმჯდომარემაც დაწურეს. ცერემონიას თბილისში სტუმრად მყოფი მსოფლიოს დედაქალაქის მერებიც ადევნებდნენ თვალს. ბევრმა მათგანმა თავად მოისურვა პროცესში მონაწილეობა. დედაქალაქი 31 თბილისობას აღნიშნავს. Დაწუნებული ვარ, რომ ამინდის მივხედავთ ეს თბილისელებს არ გაგვიფუჭებს ხალის და ეს ორი დღე მინდა რომ იყოს განტვირთვის დღე ყველასთვის, რომ დავისვენოთ ყოველდღიური ცხოვრებისგან მოუწყვეთ. პროგრამა საინტერესოა და მრავალფეროვანი და ყველას ადამიანს ასაკის, გესის და ინტერესების მიხედვით აქვს შესაძლებლობა სხვადასხვა ღონისძიებებში მიიღოს მონაწილეობა. ძალიან კარგი ტრადიცია, მე ვფიქრობ, სიმბოლური და ყველა ადამიანისთვის ალბათ ძალიან სასიამოვნოა, რომ რამდენიმე წუთით მიიღოს მონაწილეობა თავარ ქართულ ტრადიციაში, რომელიც არის ღვინის დაწურვის პროცესი. ამიტომ განწყობა ყველას ძალიან კარგი გვაქვს და იმედი მაქვს, რომ ამ დღეების განმავლობაში ყველა თბილისელის და არამხოლოდ თბილისელის განწყობა იქნება ასეთივე საზეიმო და კარგი. რაც ალბათ ფელისობა არის, ყოველთვის ვიღებ თან სამინისტროს სახელით მოდივარ სპორტსმენები, ყველა სპორტსმენი, გვესწრებით ამ კაი დღესასწაულს და მინდა რომ თბილისელებს მიულოცო ეს დღესასწაული.